გაზრდა 18 მოთახლად რო საქართველოს ახალგაზრდული აკადემია ინტერნეტ პლატფორმა რომელიც ნიჭიერ ბავშვებს მთელი საქართველოს მასშტაბით აერთიანებს და ასევე აერთიანებს ემიგრაციაში მყოფ ჩვენს ახალგაზრდებს ამ სოციალური პროექტის განხორციელების იდეა პანდემიის გავრცელების პარალელურად გაჩნდა და ახლა დეტალებზე ვისაუბრებთ უკვე სტუმრებთან ერთად პლატფორმის დამფუძნებელი ბელა კავთელიშვილი და საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი სოფო სარიშვილი არიან ჩვენთან ერთად მოგესალმებით გოგონებო მოგესალმებით როგორც ახლა ჩვენ საუბრობდით რეპორტაჟის პარალელურად ძალიან საინტერესო საქმეს აკეთებთ მოდით აგვიხსენით რა ემსახურება ეს პლატფორმა, მიზანი რა არის და როგორ უნდა ერთვებიან ახალგაზრდები, დეტალები მოგვიღებით. პირველ რიგში, მინდა მადლობა მოგიხადოთ მოწვევისთვის და ჩვენი დაინტერესებისთვის. ეს პლატფორმა შეიქმნა 2019 წელს, 19 მარტს, დაემთხვა პანდემიას. და ჩვენ საკუთარ თავზე ვიგრძენით რა რთულია, როდესაც ბავშვები სახლში ჩაიკეტნენ და ვერ ახორციელებდნენ ურთიერთობას თავის ახლობლებთან, მეგობრებთან და გადავწყვიტეთ, რომ მათი ნიჭი სამსახველი ვიდეოები, ფოტოები რაღაცა საერთო სივრცეში მოგვექცია. ვეძებეთ ასეთი რამ, მაგრამ ვერსად ვერ ვნახეთ და გადავწყვიტეთ, მე ვყოფილიყავი ამის საფუძვლის ჩამწერი და უკვე ჩემი შვილებიდან დაწყებული ნენელა, აი როგორც ბრილიანტებს ვაგროვებდით სოციალური ქსელის საშუალებით სხვადასხვა ნიჭის მქონე ბავშვებს, ზოგი მღერო და ზოგი ცეკვავდა, ზოგი მხატვრულად კითხულობდა. როგორ აგროვებდით სოციალურ ქსელში თუ იპოვეთ? წერდით პირადად. მე საინტერესო ვიდეოს მიწერდით და შემდეგ მოკონდათ ეს ვიდეო. კი, მოდით ერთად ვიყოთ, წერდით და ესენი ყველანი ერთად ჩვენ. ეს რა ასაკის ბავშვებზეა საუბარი? 17 წლამდე ბავშვებზე არის საუბარი, თუმცა ჩვენ გვაქვს პროექტები, სადაც უკვე უფროსი თაობა ერთვება და თავისი რჩევებით ბავშვებს აყალიანებენ, როგორ მოიქცნენ, როგორ ხატონ უფრო კარგად, როგორ გამოძერწონ კარგად. ანუ აქ არ არის საუბარი მხოლოდ მუსიკაზე, ეს არის ხელოვნების ყველა დარგი. კი ბატონო, დიახ. მხოლოდ ხელოვნების დარგებია, ხო? კი, ძირითადად კი. ანუ როგორ ხდება? აი მე მყავს მაგალითად, და ახლობით თქვა 15, კი მყავს 15 წლის ბიჭი. უფრო პატარა, 12 წლის მაგალითად გოგონა, რომელიც ხატავს მღერის. აი რას ვაკეთებთ ამ დროს? როცა გიქსურსო თქოს პლატფორმაზე, სოფო ნახულობს თქოს მოწერეს და გასუხობთ რომ. ამ შემთხვევაში თვითონ გეკავშირდებიან. გვხვდებიან თავი ახლა უკვე თვითონ გიკავშირდებიან აქამდე თუ თქვენ ეძებდით ახლა უკვე ამეტაბზე თავიდან როგორც კი დავიწყეთ ვიდეოების ატვირთვა და ფოტოების გამოქვეყნება თავიდანვე დაგვიკავშირდნენ თვითონაც გამოიჩინეს ინიციატივა ჩვენს თუ წავაწყებოდით სხვა გვერდზე მაგალითად ნიჭიერ ბავშვებს ვიწვევდით ჩვენთან მშობლები მინდა თქვა რომ მშობლები განსაკუთრებით ნუ ნაწილი მშობლების გეუბნებიან რომ ჩემ შვილი არ გამოირჩევა განსაკუთრებული ნიჭით არ ხატავს ისე კარგად ხატავს მაგრამ აი ამ დროს ჩვენ რომ ნახლობთ ამ ნამუშევრებს. Ну ეს არის საოცრება მართლობა, ეს არის თავდაბალი მშობელი და თანდათან თვითონ ეს მშობელიც ბავშვის ხა თვით დაჯერება ემატება ყოველკვირეული გამოფენებისთვის, რომელსაც ჩვენს გვერდზე ვატარებთ ყოველკვირეული, ну უფრო და უფრო უფრო და უფრო დახვეწილ ნამუშევრებს, უფრო მეტად დახვეწილ ნამუშევრებს გვიგზავნიან. ამისათვის მადლობა ჩვენს თანამედროვე ხელოვანებს, რომლებიც აი აქტიურად აძლევენ რჩევებს ჩვენის როგორ ლაგდება? აი თქვენ ამბობთ რომ როგორც საქართველოში მცხოვრები ბავშვები, ასევე ემიგრაციაში მყოფები მყოფი ბავშვები, ხო? ზოგს ხატვა აინტერესებს, ზოგს სპორტი, ზოგს მუსიკა და ასე შემდეგ. როგორ ლაგდება შემდეგ ეს და რა არის საბოლოოდ შედეგი ამ ყველაფრის? ნუ ონლაინ გასაგებია რომ გვიგზავნენ, მაგრამ ყველა საინტერესო ჩვენთვის. ჩვენს უკვე განხორციელებულ, რეალურად განხორციელებულ პროექტში მიიღეს მონაწილეობა ემიგრანტთა ბავშვებმა. ეს მოხდა Zoom-ის მეშვეობით. ჩაგვერთნენ დიდ ეკრანზე გავუშვით. ერთგვარი ხიდი ვართ ჩვენ მათ შორის და კი, ხედავთ, დამოკავშირებით თავის სამშობლოს და იმ ქვეყანას შორის, სადაც აღარ გრძნობენ ბავშვები, რომ ემიგრაციაში არიან, ყოველდღიურად აქვთ კავშირი ჩვენთან და თავის კონტაქტები, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა როცა ვსაუბრობთ ხელოვნების დარგებზე, აუცილებელია განვითარება, ხო? იგივე უნარჩვევების რაც აქვთ ბავშვებს. თქვენ თუ აძლევთ გარკვეულ რჩევებს სპეციალისტები თუ არიან ამ ყველაფერში ჩართული? მე თვითონ მუსიკოსი ვარ პროფესიით, არაერთი სიმღერის ავტორი ვარ და ხატავ კიდეც და ეს ჩემთვის ძალიან ახლობელი სფეროა და როდესაც ბავში მაგალითად ვიგზავნის სიმღერას და შეიძლება ემზადება რომელიმე სატელევიზიო პროექტისთვის. სხვათა შორის მინდა აღვნიშნო, ჩვენი ბავშვები ძალიან ბევრნი არიან, აი ანასტასია ბანძელაძე ახლა ეკრანზე, პატარების დიდ შოუში. კი, ანასტასია ბანძელაძე, ძმები პეტროზაშვილები, არამ გამომრჩეს მინდა, მარიამ დარბაიძე სხვათა შორის თქვენი დილაში, კი პატარა მოხანდაკე, რომელიც თომა წაქაძესთან ერთად იქნება
იქნება შემფასებელი პატარა მოქანდაკეები. რომ მოხერხდეს ბავშვების სამზადისი, კონკურსი იწყება ჩვენზეა. Платформазе ნიჭერი ძერწავების თქვენ წარმოგიდგენთ ისეთი საოცარი ნამუშევრები აქვს ზოგჯერ მოქანდაკეებსაც კი უწოდებთ ამ ბავშვებს და იქნებიან ჟიურის წევრები მარიამ დარბაიძე და ბავშვები მარიამ დარბაიძე და თომა წაქაძე ძალიან გვეხმარებიან ადამიანები ახლა ვინც გვიყურებს მშობელი მაგალითად ამ ბავშვი რას აკეთებს წერტ თქვენ სოციალურ ქსელში ეს არის საქართველოს ახალგაზრდული აკადემია ასევე იძებნება სოციალურ ქსელში და ინბოქსში ასე თქვა ვიხმარებ სიტყვას მოგწერთ რა ჩემი შვილი არის დაინტერესებული ამ პროექტში მონაწილეობაში და თქვენ გიგზავნიან ამუშავებს ჩვენ დავშოთ გიგზავნიან ცეკვის ვიდეოს და თან ბიოგრაფიაში ანუ ვიდეო ხდება და გარკვეულ ჩვენ არ ვართ ფილტრაციას გავაკეთებთ იმიტომ რომ თვლით რომ რაღაცა დოზით ნიჭი ყველა ბავშვში არის და შემდეგ ჩვენს თვალწინისე ვითარდება ანუ ჩვენ მართალი აპლექსების ხოლმე კი ეს ან თავიდან ედგარი ფარდის როლი შეასრულა ჩვენმა პლატფორმა რაც ონლაინ იყო და შეძლო ცოტა უფრო მორდებულმა ბავშვებმა თავიანთ ნამუშევრების გადმოცემა შემდეგ გამოტანა რეალურს ერთი რამე არის ძალიან საინტერესო ემიგრანტ ბავშვებთან დაკავშირებით ჩვენ ძალიან ბევრი ვიდეო გვინახავს სამშობლოზე მონატრებული ქართულად ძლის რომ გამოთქვა ეხმარება თუ არა თქვენი პლატფორმა ენის ბარიერში და ამ კონტაქტებში და ქართულში კი იცით როგორ არის არა მარტო ემიგრანტები თან აქაურ ბავშვებსაც ვეხმარები პირადად მე უანგაროდ გვირეკავენ და ვეუბნები მოდით აქ ასე ვიმღეროთ იქ ისე დავხატოთ აქ ასე ვთქვათ რომ ბავშვებს უფრო ცოტა რაღაც პატარა მიმართულებაც მივცეთ გესმით და აი ყველა პროექტებში გასვლის წინ გვეხმიანებიან იცით ჩვენ გავდივართ აქ მოხვდით აუ რა მაგარია ჩვენ არასდროს არავის არ ბლოკავთ და ჩრდილის ქვეშ არ ვაყენებთ რომ გვინდა რომ სადაცა გამოჩნდებიან ჩვენი ბავშვები მაქსიმალურად ყველას უთხრათ რომ აი ჩვენი ბავშვები კაშკაშებიან უდესმე რომ დავასრულებთ ამ პანდემიას ყველა ერთად ხო გვაქვს ამის ბოლოდინი და იმედი ყველას ხო? აი მე როგორ გადაეწყობით? მე როგორი იქნება ეს პლატფორმა? ალბათ ჩვენც გადავეწყობით როგორღაც სხვანაირად. იცით რა, რომელიც იმენად აქტუალურია და იმ ანუ აქტუალური იქნება მაინც იქნება. ონლაინ და არა ორივე ჰიბრიდულად ვაპირებთ. ანუ ხო არ აპირებთ მე ლაივში მოიყვანოთ. ფიზიკურად ვაპირებთ. არა ეს ისე ხდება. სადაც მოვლენი წებებენ, გიმღერებენ, გაუშვათ ლექსთან იკითხავენ, ჩვენთან მოვლენ სტუდიაში მოვლენ და ასე შემდეგ. ჩვენ ქონდა საიუბილეო შეხვედრა შარშან. და გქონდა აი ასეთი ძალიან გრანდიოზული მასშტაბური ღონისძიება, მღეროდნენ, ცეკვავდნენ, გამოფენა ქონდათ, ვისაც რა ქონდა ნამუშევარი ხელნაკეთი, ყველამ გამოიტანა, ლექსები წაიკითხეს და რა ვიცი, ციურიხიდან და არა მხოლოდ ქართულიდან, არა მხოლოდ, რა თქმა უნდა, არ ვარჩევთ ეთნიკური. ეთნიკური ნიშნით არანაირი ნიშნით, ჩვენ სხვადასხვა ბავშვები ძალიან ჩართულები არიან ჩვენს შიდა სამზარეულოში და როცა მომდიოდეთ და თქვით, რომ რა წადა თემა წამოწედა, რითი ვარ განსხვავებულები და ყველამ გითხრა რომ თქვენთან თავს რულფასოვნად გრძნობთ, არანაირი ნიშნით არ გამოვირჩევით და ძალიან ლაღად არიან ჩვენ სივრცეში ბავშვები. რომელიც პედაგოგების თუ შეიძლება ჩართულობა რომ აღვიქვით ძალიან მოკლედ გითხარით და დიახ პედაგოგები უანგარო თავიანთი მოსწავლების ნამუშევრებს გვიზიარებენ და ჩვენ სწორედ აი ამ პედაგოგების მეშვეობით ვაპირებთ გავაკეთოთ ტურნე და უკვე ჩავიდეთ ყველა რეგიონში სადაც ჩვენ ღონისძიებებზე ვერ მოახერხა რიგი მიზეზების და გამო ყველა მონაწილეობის მიღება ბევრი ჩამოვიდა სხვადასხვა რეგიონებიდან მაგრამ ვინც ვერ ჩამოვიდა იმათთვის ამ პედაგოგების დახმარებით ვაპირებთ გავაკეთოთ ტურნე მოგეთ ინტერესს გიყურებს ახლა ძალიან ბევრი ადამიანი გიყურებს ახლა ამ მომენტში ჩვენ და ჩვენ მიმართავთ თუ შეიძლება მიმართეთ და დაგიკავშირდებიან აუცილებლად ფასებო არასოდეს იფიქროთ რომ რაღაც ისე ვერ გამოგით როგორც სხვას სხვას ვერ გამოვა ისე როგორც თქვენ გამოგით ამიტომ აუცილებლად იყავით ისეთები როგორც ხართ მოგწერეთ და დაგეხმარებით უფრო დიდი მასშტაბებზე გასულ. ასპარეზი მოგეცემათ უფრო დიდი. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებ საქართველოს ახალგაზრდული აკადემიის შემქმნელები იყვნენ ჩვენთან სტუმრად, ასე რომ დაუკავშირდით მათ სოციალურ ქსელში და თქვენი ბავშვების შემოქმედება გახდეთ უფრო საჯარო. ჩვენც ამბობთ თქვენი ნამუშევრები. კი ბატონო.